ძალიან კარგი ბაბო. Значит, მოგესალმებით მეგობრებო. გურამი კომპანია Grid Group ცოტაოდენი ჩემ შესახებ. მაქვს გარკვეული გამოცდილება ინტერნეტ საქმიანობის, ინტერნეტით საქმიანობის სხვადასხვა პროექტებში. ხელმძღვანელობდი ერთ-ერთ კომპანიაში ადამიანის განვითარების აკადემიას. ამჟამად საქმიანობას ვაგრძელებს სამსახურში. რატომ ავირჩიე კომპანია Grid Group? Grid Group ავირჩიე იმიტომ, რომ რეგისტრირებული საქართველოში კომპანიის დოკუმენტები არის ხელმისაწვდომი კაბინეტში, როცა ადამიანი დარეგისტრირდება, მას ექნება თავისი კაბინეტი და აქ არის მისაწვდომი, ხელმისაწვდომი. შედგა კარგი გუნდი, კომპანიის საქმიანობა არის გამჭვირვალე, კომპანიაში რეგისტრაცია არის უფასო და აქტიური საქმიანობისათვის უფასოდ გადმოგცემთ ყველა ინსტრუმენტს კომპანიამ. კომპანიის ხელმძღვანელები თავადვე პასუხობენ თქვენს მიერ დასმულ კითხვებს კონფერენციის მიმდინარეობის დროს. ეს გახლავთ, რითიც მე კომპანიის მოღვაწეობაში გადავდგი ნაბიჯი. მაშასე, ახლა მინდა წარმოგიდგინოთ თუ რა შესაძლებლობებს გვთავაზობს კომპანია Grid Group. პირველ რიგში ვისაუბრებ შიდა სტრუქტურის შესახებ. რატომ არის ეს მთავარი? იმიტომ რომ ბევრი წარმატებული კომპანია ყოველთვის ბაზირებას აკეთებს სამი ნიშნით. იდეა, გუნდი, ინვესტიცია. როგორც ცნობილია, ყველაზე საინტერესო რომელიც ადამიანს არ მოუტანს შედეგს, მას ნაკლები შანსი აქვს რეალიზება გაუკეთოს საკუთარ თავს. თქვენ ახლა გაიგებთ, როგორი უნიკალური იდეა აქვს კომპანია Grid Group-ს. რატომ არის საჭირო გუნდი? გუნდი არ არის მარტო ადამიანთა რაოდენობა, სადაც თითოეულ მათგანს გააჩნია თავისი ფუნქცია, რომელსაც ის ასრულებს. გუნდი არის, სადაც ადამიანები ერთად არიან. საქმიანობენ ერთი მიზნის მისაღწევად, გააჩნიათ ერთი იდეა. სწორედ ასეთი გუნდი შექმნა კომპანია Grid Group-მა. ეს არის საზოგადოება ერთი უნიკალური იდეის გარშემო შეკრებილნი, რომლების პოპულარიზაციას უკეთებენ უძრავი ქონების ციფრულ ინვესტიციებს საერთაშორისო დონეზე. იდეა რომ განხორციელდეს, საჭიროა ინვესტირება. ამიტომაც ჩვენ ვიზიდავთ ინვესტორებს კომპანიის განვითარებისათვის და თავაზობთ მათ გამოიყენონ შესაძლებლობა ბიზნესის დასაწყებად. ადამიანს ეძლევა შესაძლებლობა ჩადოს ინვესტიცია ციფრულ აქტივების პერსპექტიულ პროექტებში. ფლობდებს კომპანიის წილს, შეეძლოს ინვესტირება კომერციული და საცხოვრებელი უძრავი ქონების მშენებლობაში მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში 1 კვადრატული მეტრიდან მაქსიმალური მოგებით. აქ ვამახვილებ ყურადღებას 1 კვადრატული მეტრიდან. კომპანია Grid Group არის პლატფორმა უძრავი ქონების და ციფრული აქტივების ინვესტიციისთვის, რაც თქვენს მომავალს უზრუნველყოფს. კომპანიას არ ყავს ანალოგი მსოფლიოში. იმიტომ რომ კომპანია Grid Group არის არა მარტო პლატფორმა უძრავი ქონების ინვესტირების ციფრულ აქტივებში, არამედ ეს არის საუკეთესო საზოგადოება, რომელსაც გააჩნია წვდომა ყველასათვის ექსკლუზიური სერვისებთან და ინვესტიციებთან, რის შედეგადაც მიიღებს შესაბამის შემოსავალს. კომპანია Grid Group არის სააქციო საზოგადოება. ეს გახლავთ კომპანიის საიტი, რეგისტრირებული საქართველოში. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გახდეს საზოგადოების წევრი, აქტიური ან პასიური შემოსავლის მისაღებად. ამიტომ უძრავ ქონებაში ინვესტირება ყოველთვის მომგებიანია. რაც დღეს უფრო მარტივი გახდა კომპანია Grid Group-ის ექსკლუზიური სერვისებით.
როგორც ხედავთ, ბოლო პერიოდში სამყარო დღითი დღე ტექნოლოგიური ხდება. დადგა დრო უძრავი ქონების ბაზრისთვის, რომელიც 100%-ით გადადის ონლაინ და ციფრულიზაციაში. რატომ მხოლოდ ახლა და რატომ ონლაინ? მოდით შევადაროთ ციფრები და ფაქტები. კომპანია Hilton სასტუმროების ქსელი, რომლის ბრუნვა შეადგენს $24 მილიარდ. კომპანია Booking-ი, რომელიც აკირაებს სასტუმროებს ოთახებს და მას არ გააჩნია საკუთარი ქონება, მაგრამ ბრუნვა შეადგენს $100 მილიარდ. კომპანია Walmart-ი საერთაშორისო სავაჭრო ქსელი $280 მილიარდ შეადგენს. ასევე სავაჭრო პლატფორმა Amazon-ი, რომელიც შედის მსოფლიოს 10 ტოპ კომპანიათა რიგში, ბრუნვა შეადგენს $1 ტრილიონზე მეტ. როგორც ხედავთ, მსოფლიო შეიცვალა და დადგა დრო, როდესაც ყველაფერი იცვლება ციფროვიზაციის, ინტერნეტ და ონლაინ პლატფორმის მიმართულებით. როცა კომპანია Grid Group-ი მუშაობდა ბიზნეს იდეაზე, გათვალისწინებული იქნა ყველაზე ტევადი, ყველაზე სწრაფად ზრდადი შემოსავლიანი ინტერესის მიმართულება. კერძოდ, კრიპტოვალუტის ბაზარი შემოვიდა და მისი ღირებულება არის 218 მილიონი, ტურიზმის ბაზარი 13 ტრილიონი, უძრავი ქონების ბაზარი 220 ტრილიონი და კომერციული უძრავი ქონება 33 ტრილიონი. ამდენად არის საშუალება და შანსი საით წავიდეთ, როგორ განვითარდეთ და მივიღოთ შემოსავალი. ეხლა შევადაროთ ტრადიციული უძრავი ქონება და ციფრული აქტივები. თქვენ რომ განახორციელოთ ინვესტიცია ტრადიციულ უძრავ ქონებაში, საჭიროა დიდი თანხა. ამასთან ქონების შეძენა შეიძლება ერთი ობიექტიდან, ერთი ბინიდან, რაც დაკავშირებულია მოვლა პატრონობის თვალსაზრისით გარკვეულ სირთულეებთან. ხოლო როცა ინვესტიციებას გააკეთებთ ციფრულ აქტივებში, თქვენ იძენთ 1 კვადრატიდან და არ გაქვთ ის პრობლემები, რაც აქვს ტრადიციულს. ლიკვიდურობა ახლავთ სიჩქარე თანხაში გარდაქმნა. შეგიძლიათ გაყიდოთ ქონება ნაწილ-ნაწილ, ფიქრობ ამ შედარებით დავინახეთ, რომ ციფრული აქტივები უფრო ხელსაყრელია. უძრავი ქონება ტრადიციული და ციფრული. უკან დამიბრუნეთ სლაიდი. ვიყოთ ისე იმ სლაიდზე. ანუ აქ რო შევადაროთ ინვესტიციის ერთი ობიექტიდან. ანუ ჩვეულებრივად მაგალითი მინდა განვიხილოთ თქვენთან ერთად. ანუ ჩვეულებრივი ქონების ინვესტიცია ითვალისწინებს ერთი ობიექტის, ერთი შენობის, ერთი კორპუსის და ასე შემდეგ. რაც შეეხება ციფრულ აქტივს, როდესაც ჩვენმა კომპანიამ ეს შემოგთავაზეთ, აქ შეგიძლიათ 1 კვადრატიდან, ანუ რა განსხვავებაა ამ შემთხვევაში ნათლად ჩანს. ასევე ერთ მაგალითს კიდევ შევადარებ. როცა ჩვენ ალბათ უმრავლესობას გვაქვს იპოთეკური სესხი ბანკებში და გვიდევს ჩვენი ქონება. როცა საქმე შეიძლება რომ ვერ გადაიხადოთ, ამ შემთხვევაში ბანკი ან სხვა სადაც გექნებათ ქონება უძრავი განთავსებული, ას მათი პირობებით გაყიდვა. ანუ ეს ქონება არის ფაქტიურად მათი. ხოლო ამ ჩვენს შემთხვევაში, კომპანიის შემთხვევაში, ხო, ყოველთვის ის 100% შენია და მას ამ შემთხვევაში ვერავინ ვერ შეეხება. ეს ცოტა
ხვედრი და უფრო რეალურად ასანახი რო ყოფილიყო, ამიტომ ცოტათი შევჩერდი ამ მომენტზე. მეათე ესე გადადი. მეათე. და გადავდივართ ტრანსშეზღუდულ შესაძლებლობაზე. ერთ-ერთი არის დოლართან დამოკიდებულება. ამიტომაც კომპანია Grid Group-მა მიიღო გადაწყვეტილება ანგარიშწორება აწარმოოს Grid Coin-ის საშუალებით კომპანიის პლატფორმაზე, რაც მოგცემს მაღალ ეფექტურობას და დამატებით შესაძლებლობას. ასევე ექნება მეტი ნდობა პლატფორმას და მთლიანად საზოგადოებას. შემდეგი მე-15 ხო? ახალი ხედვა. სოფლიოში ხდება ისე, რომ ჩნდება ინტერესი მსხვილი ინვესტორების და მსხვილი ფონდების კრიპტო ინდუსტრიის მიმართ. ჩვენ ხედავთ, როგორი ცვლილებაა საერთაშორისო ბაზარზე, როგორიცაა ნავთობის ფასის ვარდნა. არის ვარაუდი, რომ ენერგორესურსი, რომელიც მოქმედებს ეკონომიკურ და ნაწილობრივ პოლიტიკურ მდგომარეობაზე, რომელიც სავარაუდოდ გადავა სხვა მიმართულებაზე. ასევე პროგნოზირებენ, რომ ტექნოლოგია ბლოკჩეინი იქნება ახალი საშუალება. მოდით ვნახოთ, როგორია კრიპტოვალუტის ბაზარი და მოცულობა. ასევე ამ ახალგაზრდა ბაზარზე არის სხვადასხვა კრიპტოვალუტის. ამასთან არის ტოპ ბირჟები, Binance და FIOB და მათი მოგება არის მილიარდზე მეტი. ამასთან კრიპტოვალუტის ბაზარი ყოველდღე იზრდება და ბრუნვა შეადგენს $220 ტრილიონ. არის კითხვა, მოხდება უძრავი ქონების ბირჟაზე კომპანია Grid Group-ის მოსვლით. ჩვენ უყურებთ ყველაზე დიდ ბაზარს, რომლის ბრუნვა შეადგენს $220 ტრილიონ. ამიტომაც შემოგვაქვს ახალი ტექნოლოგიის დიდი შესაძლებლობები, რომ გავხდეთ ლიდერი უძრავი ქონების ტოკენიზაციის, ციფროვიზაციის საქმეში. ტოკენების მრავალფეროვნება. ტოკენი შეიძლება იყოს პოლიტიკური, არაჩვეულებრივი, სახელმწიფო, რელიგიური და კონფესიურ შორისი. ეს გახლავთ ტოკენის სახეობები. აქ მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო აღნიშნულ სლაიდზე ინვესტიციების მოზიდვის საქმეში. პირველად იყო საშუალება Initial Coin Offering, ხოლო დღეს პოპულარულია Security Token Offering, როცა თქვენი ინვესტიცია უფრო დაცულია. თუმცა ჩვენ შემოგვაქვს კიდევ ერთი ჩვენი უპირატესობა, Security Network Token Offering. ამ დროს გამოიყენება ქსელური მარკეტინგის პრინციპები. შესაბამისად, ჩვენი უპირატესობაა ის, რომ კი არ იყიდება ტოკენები, არამედ პარტნიორებს ეძლევა საშუალება ყოველ მომდევნო ეტაპზე გაყიდონ ტოკენი, მაგალითად, თუ შეიყიდეთ 0.10 ცენტად და შეგიძლიათ ის შემდგომ მომდევნო ეტაპზე გაყიდოთ 0.20 ცენტად. ანუ დღეს არის უკვე 0.50 ცენტი. თუ იყიდეთ 0 ცენტად შეგიძლიათ გაყიდოთ 0.50 ცენტი. ასეთ მოდელს არ იყენებს სოფლიოში არავინ. ეს არის ჩვენი ახლებური მიდგომა და ეს იქნება მაქსიმალურად გამოსადეგი და უსაფრთხო ყველა ჩვენი პარტნიორისათვის.
დღეს ჩვენ გთავაზობთ grid ტოკენის გაყიდვას, grid group-ის აქციას, ხოლო მეორე ეტაპზე, როდესაც მზად იქნება პლატფორმა ყველა ინსტრუმენტებით, შევამოიღებთ კიდევ ერთ პროდუქტს grid coins, რომელიც იქნება შიდა ერთიანი გაცვლითი ციფრული მონეტა. ჩვენ ამ სლაიდზე ვხედავთ თუ როგორ იზრდება ტების ღირებულება. ანუ 2020 წელი 0.10 ცენტი -0.5 დოლარი ამდენად გაიზრდება, ხოლო 2021 წელი 5 დოლარიდან 50 დოლარის ფარგლებში, 2022 წელი 50.500 დოლარი. შემდეგი ტოკენის ღირებულება. უბრალოდ პირველ ეტაპზე ტოკენის ღირებულება შეადგენდა პირველ ეტაპზე 0.10 თეთრს. 10 ცენტ დოლარს. მე როგორც როდესაც შემოვედი, მაშინ იყო მეორე ეტაპი და შეადგენდა 0.20 ცენტს. და ამ შემთხვევაში ვართ მეხუთე ეტაპზე, რომლის ღირებულება შეადგენს 0.50 ცენტს. ანუ ყველა ეტაპზე იცვლება, ეს გახლავთ სვლადი და ბოლო მე-20 ეტაპზე იქნება 2 დოლარი. ეს რას ითვალისწინებს და რა შეიძლება აქ ადამიანმა გააკეთოს. ანუ ამბობთ, რომ ზოგ შემთხვევაში ისმება კითხვები, რომ აი როგორ შეიძლება შემოსავალი მივიღო, ან როგორ რა უნდა გავისახო. ანუ პირობითად ვიზახი, შეიძინე 0.50 ცენტად და შემდეგ ეტაპზე 0.60 ან 0.70 და ასე შემდეგ, აი ამ სხვაობას დაინახავს ადამიანი, რომ შეიძინა ტოკენი ერთ ფასად 0.50-ად, გაყიდა შემდეგ 0.7-ში ან 0.8-ში. აი ეს არის, ვთქვათ, პასიური შემოსავლის ერთ-ერთი მიდგომა თუ ერთ-ერთი საშუალება. ასევე კომპანიას გააჩნია პარტნიორთა პროგრამა. იმდენად, რამდენადაც მე მაგალითად ბევრს ვეუბნები და ვაცნობ, რომ აი რას ვაკეთებ და რა შემოსავალი მაქვს და მექნება. პარტნიორთა პროგრამა ითვალისწინებს შემდეგ რამეს. ჩემს შემდეგ, როცა ადამიანი დარეგისტრირდება და თვითონ შეიძენს ტოკენს, იმ ღირებულების 10% მექნება მე მაშინათვე დამიჯდება ჩემს ანგარიშზე და შემიძლია ის განვკარგო როგორც საჭიროა. ეს პირველი ხაზიდან. მეორე ხაზიდან 3%, მესამე ხაზიდან 2% და მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე ხაზიდან თითო პროცენტი. ამასთან ეს არის ძალიან კარგი და კიდევ უფრო ალბათ კიდევ უფრო უკეთესი იქნება, როცა ახალ პლატფორმა შემოვა მოქმედებაში, იქ კი 21 ვთქვათ, სიღრმეში 21 ხაზი იქნება, სადაც მიიღებს პარტნიორი თავის შემოსავალს. ეხლა მინდა ერთი სიახლესთან დაკავშირებით გითხრათ, მოგახსენოთ ის, რომ ამ რამოდენიმე დღის წინ კომპანიამ წარმოგვიდგინა ვერსია, ანუ უძრავი ქონების ტოკენიზაციის სასწრაფო ვერსია, რომელსაც ჩვენ ყველანი თვენახევარი ველოდებოდი. ეს არის პლატფორმა Grid Reality. Grid Reality პირველი ვერსია. მაშასე შეხვდით პირველ რეალურ ობიექტს ბათუმში. ეს კომპლექსი განთავსებული იქნება მდინარის პირას, ხედავთ თქვენს სლაიდებზე.
ეკოლოგიურად სუფთა ადგილას. კომპლექსიდან იშლება ზღვის პანორამა და მთის პანორამა, ანუ ასეთი უნიკალური ადგილია, ეს სადაც იქნება მშენებლობა. ამ საუკეთესო პირობებია იმისათვის, ვინც გაიგებს, როიტყვიან, ცოტა შეიძლება ცოტა ისე გამოვიდეს, რომ გაიგებს მეთქი კარგი გაგებით და მიხვდება, რომ რა შესაძლებლობას იძლევა კომპანია. რომ პირველი ვინც შეიძენს უძრავ ქონებას, პირველ ეტაპზე კვადრატული მეტრი ფართის შეძენა შეიძლება $35. ანუ ესეც დაყოფილი არის 4 ეტაპად. 4 ეტაპად დაყოფილია და პირველ ეტაპზე, ანუ თუ 1 კვადრატული მეტრის ღირებულება არის $350, ტოკენით შესაძლებელია ამ ტოკენს შეიძენს $35 და წარმოიდგინეთ რა ფასად შეიძენს ადამიანი 1 კვადრატულ მეტრ ბინის ფარს. შემდეგი მეორე ეტაპი გახლავთ $40, მესამე ეტაპზე 45 და მეოთხე ეტაპზე $50. 1 კვადრატული მეტრის ღირებულება არის, ანუ 35, 40, 45, 50 სხვადასხვა ეტაპებზე. პირველი უკვე გავიმეორებ 35, მეორე ეტაპზე 40, მესამეზე 45 და მეოთხეზე $50. ასეთი უნიკალური, ასეთი შემოთავაზება, ასეთი სარგებლის მიღება, ვიცი როგორ გითხრათ, აბა და ასეთ უნიკალურ, ძალიან კარგი რომ სლაიდი წამომეშველა, ანუ ასეთ უნიკალურ ადგილას და მე ძალიან კარგად ვიცი, სადაც შენდება ბათუმში, ანუ სამების ტერიტორიაზე, ქალაქიდან დაახლოებით ალბათ 5, 10, 15 წუთი გააჩნია ახლა მოძრაობას. ანუ ფაქტიურად ქალაქის ცოტა განაპირა, მაგრამ იმდენად კარგი და იმდენად ისა, რომ ქალაქიდან რაღაც წუთებში შეიძლება ადამიანმა მივიდეს და თუ კიდე კარგი გინდა ვარჯიშით ფეხითაც ჩამოვიდეს ზღვაზე, იბანაოს და ისევ ფეხით მიბრუნდეს. ასე რომ გილოცავთ და გისურვებთ წარმატებებს ამ კომპანიაში და მინდა რომ გაითვალისწინოთ ეს ყველაფერი, უბრალოდ მსმენელმა დაიჯეროს და გამიგოს, რომ ეს ნამდვილად ასეა. ალბათ მე დამეჯერება, რომ იტყვიან ამასაკის ადამიანს, რომ მართლაც ეს ასეა. მადლობა ყურადღებისათვის და თუ კითხვები იქნება, შემეცდები რომ კითხვებს გავცე პასუხი. მადლობა ბატონო გურამი. ერთი კითხვა მაქვს თუ შეიძლება. კი, გიორგი კითხე. ხო, რა მაინტერესებს, ანუ მე-18 სლაიდზე შევხედეთ, რომ ტოკენის ფასი 0.10 იმიდან ცენტიდან იწყებოდა. და 2021, 22 და 23 წლებში ასე იზრდებოდა. და მაინტერესებს, ანუ 2020 წელს ვინც იყიდა ტოკენი და ჩვეულებრივად გააგრძელა მოძრაობა მომავალში, ანუ ისე გააკეთა ყველაფერი, რომ არ შეწყვიტა ყიდვა, 2022 წელში ვინც იყიდა, იმასთან შედარებით უფრო უპირატესობით ისარგებლებს, ხო? რა თქმა უნდა, ანუ მოდი ასე გეტყვით, რომ ტოკენი ეხლა როცა დაიწყო პირველად კომპანიამ გამოაცხადა, მაშინ პირველ ეტაპზე ღირდა 0.10 თეთრი. ანუ ბოდიში ვიხდით 0.10 ცენტი დოლარი. ხო და უკვე ვართ მეხუთე ეტაპზე. შესაძლებელია რომ ეს ეტაპები არ გახანგრძლივდეს დავშვათ ან წლის ბოლომდე, ან 3 წელი, ან 5 წელი. ამას ვერავინ დღეს ვერ იტყვის, მიუხედავად იმისა, რომ ტოკენების ფასი იზრდება ეტაპების მიხედვით და შეიძლება თვალე გავიგვიძოთ, რომ მეხუთე კი არ იყოს, მე-6 ან მე-7 უკვე დასრულებული. აქედან გამომდინარე, ვინც რა თქმა უნდა იყიდა პირველ ეტაპზე უკეთესია მისთვის, რომ მე-5-ზე მას უკვე შეიძლება მისი რეალიზება, ანუ გაყიდება და მოგების ნახვა.
და რა თქმა უნდა, ვინც შეიძენს, როცა დადგება $2 და ჩვენ იქ ვთქვით, რომ 2021-ში იქნება 0 ცენტიდან $5-მდე, ანუ წარმოიდგინეთ, იქიდან $2-ში, შემდეგ მას შეიძლება გაყიდოს 4 ან $5, ხო? ყოველ შემთხვევაში ყველა ეტაპზე ვინც შეიძენს, ყოველთვის მოგებულია. ყოველთვის სარგებელი აქვს მას. შეიძინა მე-18-ზე, მე-20-ზე, მე-19-ზე სარგებელი აქვს, მე-20-ზე შეიძინა 21-ე, 23-ე და ასე შემდეგ, ყოველთვის მოგებული გასაგები. შემძენი, ვინც შეიძენს. გასაგებია, მე კითხვა აღარ მაქვს, მადლობა. მადლობა ბატონო გურამი, გიორგი მადლობა. ტურნიკე გაგკითხები თუ არა? არ აქვს ტურნიკეს, კახასაც არ აქვს. ესე იგი, მადლობა დიდი, ძალიან კარგი იყო პრეზენტაცია, მოკლე და კონკრეტული. და ასევე ხვალე ექნება 3 საათზე თბილისის დროით და შემდეგ კვირაში ალბათ ექნება საღამოს უფრო 8 საათზე, იმიტომ რომ უფრო ეხლა ზღვის სეზონია და დასვენების სეზონია და ხალხი რომ ეკრიფებიან სახში უკვე 7-ის შემდეგ უფრო უკეთესი იქნება ჩვენთვის. ანუ ზაფხულის დროს ალბათ 8 საათზე ექნება იმას საღამოს. გასაგები. კი. ძალიან კარგით. დიდი მადლობა ყველას. კარგად იყავით და მომავალ შეხვედრამდე. გისურვებთ ჩემო მსმენელებო, ამ შემთხვევაში ორ სიტყვას ვიტყვი, დიდ წარმატებას, რასაც კომპანიის დამფუძნებელი არ მომცემ საშუალებას, რომ შეცდომაში შევიდე, ხედავს დიდ წარმატებას და ამ დიდი წარმატების მონაწილე და მისი სარგებლით ვიტყვიან, აღფრთოვანებული და სარგებლები ყოფილიყავით ყველა, ვინც ამ კომპანიას დაუკავშირებს თავის თავს. დიდი მადლობა ყველასთვის. დიდი მადლობა. ცინცლა და წარმატებობა. დაიხარეთ, მადლობა. კარგად. კარგად.